ისის ქარიჩუმად ხვება ამბავს, შენ სახელს ისევ იმეორებს. მე კი სამღაროს ვეჩვეოდი მაშინ, შენ უკვე ცისკენ მიემგზავრებოდი. 27 წელი გასულა თურმე, მაგრამ დრო ვერაფერს გახდა. შენზე დღემდე ისე ლაპარაკობენ, როგორც სახლში ანთებულ კანდელზე თბილად. ამბობენ, ყველას უხვერდი ნინო მამიდა, თუ ტკბილი სიტყვებით ათბობდი გულებს. შენი სიკეთე ქუჩებშიც დარჩა, როგორც მაისში აღვავებული ები. ნინო მამიდა, ერთხელ მაინც ნეტავ ჩამეხუტებოდე სიზმარში, რომ ეგრძნო შენი სითბო ახლოდან, როგორც დაკარგული გაზაფხული. ვერ მოგისარი ამ ქვეყანაზე, ეს არის ჩემი ყველაზე დიდი სევდა, მაგრამ შენს გოგონებში გპოულობ დღესაც, შენს თვალებს, შენს გულს და შენს სინაზეს. შენი სამი გოგონა დარჩა ქვევენად, როგორც შენი სიყვარულის გაგრძელება. მათ ხიმილებში შენ ისევ ცოცხლობ, მათ თვალებში ისევ ანათებ. როცა მათ გვერდით ვდგავარ ჩუმად, გონია, შენც იქვე ხარ სადღაც, მამიდა შვილის სიყვარულთან ერთად. მამიდის სითბოსაც ვეხები თითქოს. რატომ მიჩქარობა დორო მაშინ ასე? რატომ არ დამაცადა შენი ნახვა? ერთი ფოტოც კი გულს მიკლავს ხოლმე, როცა ვფიქრობ, ვერასდროს გეტყვი, მამიდა, მიყვარხარ. მაგრამ ვიცი, ზემოდან მიყურებ, შენ თითოეულ ტკივილს გრძნობ და როცა ღამე სავარსკვლავდება, ერთ-ერთი მათგანი ალბათ შენ ხარ. ნინო მამიდა, შენი სახელი სულში დარჩება სანთელივით, ადამიანებში დატოვე სითბო, რომელსაც სიკვდილიც ვერ აქრობს. ვერ მოგისარი, მაგრამ მიყვარხარ, როგორც.